Film și dobi să-i saris cronica tertmet sat se meleu în coata și zeuar de gamușul și nahat. Cinete Sahal Ho Republica și Sakartvelos premier-ministri Sirakli Gharibashvili-s viziti daițo. Detalii cronicași. Როგორ კონტროლდება საქართველოს საზღვრები სანქცირებულ ტვირთებთან დაკავშირებით, საკითხზე ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში იმშენეს. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი დელეგაციასთან ერთად უკვე ჩინეთშია, ჩენგდუ საერთაშორისო აეროპორტში მთავრობის მეთაურის დახვედრის ცერემონია გაიმართა. Premier-ministrul aeroportului Chinetii Sahalho Republicii Sarmomadgenlebi, Chinetii Sagangeboda Sruluplebiani Elchi Sakartveloshi, Chowtsiani da Sakartvelos Sagangeboda Sruluplebiani Elchi Chinetchi Archil Galandia dakhtnen. Ceremoniashi monatseleobdnen sportsmeni studentebi. Nino Arguliani guertdeba Chinetidan. Chinetii Sahalho Republicii Sakartvelos premier-ministri samushao viziti daițo Irakli Gharibashvili Chinetchi ministrta kabinetis sarmomadgenlebtan ertad imqopeba. Shekhvedrebis pirveli natsili khalak Chengdushi gaimarteba, Chengdu saertashorisu aeroportshi ki gaimarta maghali donis dakhvedris tseremonia, romelshi monatsileobasats adgilobrivi mtavrobis sarmomadgenlebi iqebdnen da am ghonisdziebas aseve aktiurad ashukeben chinuri media sashvalobebi, isini aktiurad tseren Sakartvelos premier-ministris vizitze Chinetis Sakhalho Republikashi. Pirveli natsili shekhvedrebisa gaimarteba khalak Chengdushi, Irakli Gharibashvili tavdapirovad monatsileobas miigebs akhalgazduli olimpiadis gakhsnis tseremoniashi, romelsats 150 kveqnis umaglesi tanamdebobis piri daesreba, shemdeg ukve gaimarteba maghali donis shekhvedrebi svadasva umaglesi tanamdebobis pirebtan. Delegatsiis tsevrebi Chengdudan gadainatsuleben ukve Pekinshi, sadats aseve aris dagegmili Ara ერთი შეხვედრა, მათ შორის ქართული დელეგაციის წევრები მონაწილეობას მიიღებენ ბიზნეს ფორუმში. Ქართველი დიპლომატი სახალხო ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში საქართველოს ელჩი ამბობს, რომ ბუნებრივია თავარი თემა იქნება სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობები და ეს ვიზიტი ბიძგს მისცემს ჩინეთთან ურთიერთობების გაღრმავებას. Გარდა ამისა, ჰუმანიტარული საკითხები, ასევე ტურიზმი და სხვადასხვა მიმართულებაზე ისაუბრებენ რამდენიმე დღის განმავლობაში. Și Sakartvelo dan umaglesi tanamdebobis pirebi. Sakartvelosa da Chinetis Sakhalho Respublika shoris dinamiurad vitardeba rogorc olkhrivi aseve mravolkhrivi urtiertobebi. Dges daiqo Sakartvelos premier-ministris viziti Chinetchi. Vizitis pirveli natsili shedgeba khalak Chengdushi, sadats aris ახალგაზრდული სტუდენტური ოლიმპიური თამაშების გახსნის ცერემონია, ასევე დაგეგმილია თერერიგი ღონისძიებებისა. Უმნიშვნელოვანესია ეს ვიზიტი, რაც უპირველეს ყოვლისა ხელშეუწყობს ორ ქვეყანას შორის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების ინტენსიფიკაციას. მოგეხსენებათ, რომ საქართველო არის სარტყელისა და ძის გლობალური ინიციატივის მონაწილე ქვეყანა, იზრდება ბიზნეს კონტაქტები, ჰუმანიტარული ურთიერთობები, ასევე კულტურისა და ტურიზმის მიმართულებით, ასე რომ ეს ვიზიტი ახალ სტიმულს და ბიზნესს, დიდ ბიზნესს მისცემს ორმხრივი და მრავალმხრივი ურთიერთობების გაღრმავებისთვის. Შემდეგ უკვე ჩენდუდან გადავინაცვლებთ ქალაქ პეკინში, სადაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებებია და შეხვედრებია დაგეგმილი, ასე რომ საკმაოდ დატვირთული და შინაარსიანი ვიზიტი იქნება. Chengdudan Sakartvelos delegatsiis tsevrebi premier-ministris khemzghvanelobit, rogorc elchma ganatskhada, gadainatsuleben ukve Pekinshi, sadats maghali donis shekhvedrebis garda gaimarteba biznes forumi. Chven randomime dghis ganmavobashi soret Chinetidan mogiqvebit premier-ministris vizitis detalebs. Es iqo chartva Chinetidan da Nino Arguliani. Chinetchi premier-ministris vizitis mnishvnelobas Tbilisi aphaseben akcenti ketdeba or kveqanas shoris savaçro-ekonomikuri urtiertobebis gaghrmavebase. Sakartvelosa da Chinet shoris tavispali vaçrobis shesakheb khelshekuvleba jer kidev randomime tslis cin gaphormda, ramats kheli sheuqo akhali abreshumis gzis umtavresi satranzito habis formirebis shesadzleblobebsa da perspektivebs. Maga Abuladze gaguatsnobs Tbilisi gaketebul shepasebebs. Levan, orice anunțuri s-ar să bule urtiertă băbiz. Găgrma va bada axale tabze gada. Slamodini am vizitis gând pilișii sare de asetiact. Tânimiz gătualiști ne bitram cine ți-a cartul sau ce economicuri urtiertă va bitrez de gushin ardat să buada. Mravat al situlis a urtiertă va bijerki de abreșumiz vizitit să bada upromet ad mgarde variate. Chid metas rota cine ți-a cartul sare stau supali băcro bizxal şeclule baga formă. Să cum o dat urtulit rezese gitarii 400. Să cartul
premieri delegația stane ertat Chinetis Sakhalkho Respublikashi dagegmilia bevri shekhvedra magali tanamdebobis pirebtan da am shekhvedrebis mtavari mizani ikneba urtiertobebis kidev upro bevri mimartulebit ganvitareba akhali biznes kontaktebis modzieba Chinetidan turistabis raodenobis zrda da pirikit. Chineti არის ერთ-ერთი მთავარი აქტორი თანამედროვე სამყაროში, შესაბამისად ნებისმიერი ვიზიტი საქართველოს, პირველი პირის ვიზიტი მით უმეტეს ჩინეთში არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც ერთდროულად ჩინეთთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება და ევროკავშირთან და ჩვენ უნდა შევძლოთ რომ ეს პოტენციალი, რომელიც არსებობს ამ ორ ქვეყანას შორის გამოვიყენოთ, შესაბამისად პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ჩინეთში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამისკენ გადადგმული და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევძლებთ ერთის მხრივ ჩვენი საგარეო პოლიტიკური მიზნის განხორციელებას ევროკავშირთან დაახლოებას და მეორეს მხრივ იმ პოტენციალის გამოყენებას, რასაც ჩვენი გეოგრაფია და გეოპოლიტიკური რეალიები გვაძლევს დღევანდელ მოცემულობაში. Irakli Gharibashvilis viziti Chinetis Sakhalkho Respublikashi ofitsialurat dges daiqo, rogorc ukve gitkharit, kartul delegatsia sakmaod datortuli dgisasri gioks. Madloba Kronikis studiidan Maka Abuladze saubrobda. Amerikas Sheertebuli Shtatebis Saelchos kritikul ganzkhadebas Mamuka Mdinaradze imedi live-shi gamoekhmaura. Saelchom gushin gavrtselebul ganzkhadebashi aghnishna rom politikosebi dezinformatsias avrtselebdnen. Saubaria Paras dokumentebshi nakhsenebs Saelchos tanamshromelze da ofitsialur Tbilisishi gaketebul ganzkhadebebze. Mdinaradzis tkmit sakitqs meti ganmardeba shirdeba. Odesat Saubaria Sheertebuli Shtatebis tanamshromlis mohseniebaze Evan Eliotis kvarze da am temaze gaketa araerti ganzkhadeba khelisuflebis tsarmomadgenlebis khridan ra shchirdeba khelisuflebas am temaze apelireba rotsa ik araerti gvaria chamotuleli chven Georgi sorad gamiget es pasukhi და მე და საზოგადოებამაც სწორად გაიგოს. თქვენ რატომ დაასკვნით რომ ჭირდება ეს ხელისუფლებას? ანუ თქვენ მოცემულობა შემომთავაზეთ რომ რაში ჭირდება? ანუ ჭირდება ხელისუფლებას რომ ამერიკის შეერთებული შტატების თანამშრომელს რაღაც უთხრას და უსაყვედუროს ან რაღაც საკითხი დააყენოს ამასთან დაკავშირებით. ჩვენი მოსაზრება სხვა საკითხია. საერთოდ თქვა რომ არ მონაწილეობდა საერთოდ არც ერთი მათი თანამშრომელი ამ პროცესში. საერთოდ უარყო. ანუ Gavige, anu, akratsiria gidastoris, nadulat ez. Justitsii. Ke batono, justitsii saministros web gverze gamokhoda es informatsia es datseres lobisteba. Akhla chven unda movisvinot elementaruli ganmarteba. Tu es tquilia, daujero saelchos, me nadulat mirchevnia, rom saelchos daujero da ara saakashvilis lobisteb. Skhuasia. To upro davijero saelchosi, tu es absoluturat tquilia da eseti zarebi ar shemdgara, mashin unda vtkva dghiat. Rom moitqua lobistma patalma pa davazustab ro lobizmshi raime charevas saertod uarqops saelcho gavige magram dokumentshi mititebulia samshi 6 marts kontakti uprostorat 8 marts kontakti da am dokumentebidan am dokumentebs tu daujerebt da tu daujerebdit pirdapir chans rom es adamiani gadioda am adamiantan gadiodnen gadioda kontaktse konkretuli lobisti da is elaparakeboda svada svada temebze chven khvar gvixsenem es Evan Eliot es adamiani romelis nakhsenebia chven khvar gamogvigonia khalts tanamshomeli nadulat iqo da paras shesabamisat Amerikis Justitsiis Departamentis website-ze gantavsebul dokumentebshi akhsenes, kho? Vigatsam kho unda tkvas, ra mokhta sinamdvileshi, ratom ixsen am adamianis sakheli da gvari orgzis satelefono kavshirshi, ratom gakhta saciro rom es mietitebinat maits kide ras unda velodot, sad iqo vigats chareuli tu ar iqo vigats chareuli, kho unda mogviqvnen ra mokhta sinamdvileshi da ra mokhta sinamdvileshi, tu saetot martva daushvat versia rom tquila chateres, mashin rastan gvaqs sakme, rom ორი ქვეყნის ურთიერთობის გაფუჭების მცდელობა არის? ფოტაშორის საერთოდ განცხადებაში ერთინამდვილად მეუცნაურა. Არავის უთქვამ საერთოდ, არავის. არ წამოცდენია, წამოცდენის დონეზეც კი ასეთი რაღაც, რომ ფული აიღო საერთოდ თანამშრომლებმა. ეს არავის დაუბრალები და საერთოდ განცხადებაში რატომღაც იყო, რომ ბრალდებოდა თითქოს ფულის აღება მის წარმომადგენელს და მის თანამშრომელს. ასეთი არავის უთქვამს. და ასეთი ინფორმაცია ჩვენი მხრიდან არც ერთი სპიკერის ხდან გახმოვანებული არ ყოფილა. ჩარევაზე კი ბატონო.
Artei Sahma Sulobelim Devani Asevegamo Echmaura, Dasaulele Partniore, Bisum Hridan, Helisuple Bis Misamartit Gamot Kmul Criticul Musa Zrebe, Satsmamogam Dinera Dizgans Hadabit, Helisuple Bam Karga Dicis, Rogurt Partniore Bis Pate Visema, Ise, Story Damoki de Bulebada, Orm Hrivime Gopro. Ani oponente Bigada Nașaule, Beni Mașinom Tkwen Stilopt, Ola Criticul Igans Hadeba, Ola Rceva, Megobruli, de recomandăție, Kinchueni, Dasaulele Partniore Bis Ragat Snered, Gada Parot, Paras Documente, Bitkoda, Isinia Bobenrum, Arari. Să se timid goma samartliani. Tu ai nimic să zrebite. Cuela perișeid zleba, ratski criticul it kmula, martuele gundis mimiarta, ai xnas folodaim lobbysturi campanii, tu ragați neret mai unde gau mijno, ti trați aris obiecturi mosa zreba, da sau le megobrebite, da israși tu vrot pulii, hoga dahtili. Ara, ce gau mijno, hola obiecturi mosa zreba, rat kma unda. Tarat kma unda, ce nu-i ce nu-i partenerii, bispate, usemați. Sori da muki de bulebat și ogorunda. Ta orum hrevi megobroba, da, și am trăit aruambo, orum hrevi, da, și am patit sunt titul mat, ta da, gmul nabi, sa zic, am cuha naši ga uketebia, da, sa am cuha naši ga uketebia. Me orum hrevi, aris concretul, sakit hrevi, concretul, adamianevi, tu, kaulinian, gupebi arian, sopliuș kaulinian, gupebi zemak, saubari, rom lebit, stiloben, rom sakartvelos inal de gimokmedon, da, ma sa tau și mizezebi. Trebuie să facem și doar rom lebit, suprozenei ligada satania, vidre zogierti omi. Emitorom, imdenat didia, sapirispirom, imartulebit, tartmebi, zecolebi, imdenat tuli, am izgazul. Agram sabedni, odkide ga ime ori, am zis, vas, čuen vaher hept, rom gaum kalaudit, am udides, rebilat, kot, tavar, kot, gamocu vas. Problemas, romelic sakartvelos satinal de got, Sheikhna, dar romelic sunt helieni atunci când ești agebuli. Sakartvelo mi-i se europiscan, sakartvelo mi-i se eurointegrațiscan, europul, ojah, este supasovanic europiscan, dacă zași i se tinahme bideba. Romelic, tam azi ga nebeli, am cum s-a spus, am zis ga nahmuas vaherhet. Sakartvelo, am zis ga uimi europi, tinahme grepsis, cui arda iđe, bada virda iđe, bada mi s-a spus, ceti si martvi s-a spus, da, mi s-a spus, Chueni surulia, cartuli, halchi surulia, sa cartvelo și sa hef, gada tot lebebi. Chueni halchi za, chueni cuhni și sa hef, gada tot lebebi, mi ghe bude sa am cuhanași. Arme udgeneliarum, es simartle da i chagros. America s-a alcios a cașului slobire, bastan diplomat, uric armamat, genlobisan, misirom, elimetanam, șomli, sraime, caușirs, categoriul de gamuric haus. Truda upa suhism gebluasia paseb s-a alcios cuelas hoversias. Cantrade bașitaria rom tbilisi, americii sal, cioșii arawis miuhia monetele obal opili prezidentes, sa kashvili slobire bașida, arz dahmarebia mislobisteps, raime șehodris dagegmoși. Snobistui scandaluri documente bi sa kashvili slobistebis mirgacemuli davale bebis, amistui daharjuli, pinanse biseda procesi chartuli persoane bișesareb, americii justiții departament magaurcela. Americii Shertebulma Shtate, Matvilisa de Washington, Shishpoteba Gamutko, Sakartol, Sagareu, Sakmeta, Saministro, Sambolo, Drebis, Ganma Lobeshi, Americii Shertebulma Shtate, Biselcho, Sada, Chuanitanam Shomlebi, Sakmieno, Bestan Mimertebit, Sugirti, Media Sashuale, Bebismir, Gamukornabul, Dezinformacija Sada, Politicuri, Mogoce, Bebismiram, Dezinformacija Zgavcele, Bestan Takav Shirebit, Rogurzahunishne, Tbilisi, Americii Shertebulma Shtate, Biselcho, Arabis Miuria, Munacileba, Opili, Prezidenti, Sakashuli, Slobirebeshi, Tarz Dahmarebia, Mislobisteb, Straime, Chodris dagegmoashi. Mavnebluri informatsia, romelic amtkitsebsan gulisxmobs, rom saelchos tanamshomlebma puli miiges lobbysturi firmebisgan, ertmnishvnelovnat tsruda upasuxisimgebloa. Amove temaze ganchadeba gaketda Shertebuli Shtatebis sakhmtsipo departamentshi, sakhmtsipo departamentis prespikeris moadgilis ganchadebit, sakartveloshi Amerikis saelcho arasdros chartula Mikhail Saakashvilis lobirebashi. Amis shesakheb Vedant Patelma preskonferentsiaze ganatskhada. Journalistis shekitvase Patelma upasukha rom mati pozitsia mkapioa Amerikis saelcho arasdros chartula lobirebashi. Chven shegvizlia es dartsmunebit gitkhrat, aghnishna Patelma. We have been incredibly clear about our concern about reform and the second. Საქართველოს საბაჟო სამსახურები რეალურ ნაბიჯებს დგამენ, რათა შეზღუდონ ომთან დაკავშირებული საქონლის რუსეთში გადაზიდვა, თუმცა გვინდა დავრწმუნდეთ, რომ მათ საქართველოს საზღვარზე გადაადგილებისთვის სრული კონტროლი აქვთ. Ამის შესახებ სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მოსმენაზე სახელმწიფო დეპარტამენტის სანქციების კოორდინაციის ოფისის ხელმძღვანელმა ჯიმ ობრაიენმა განაცხადა. კითხვები მას საქართველოში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით სენატორმა ჯიმ შაჰინმა დაუსვა. You were in Tbilisi. Თქვენ ახლახან სიმყოფებოდით თბილისში სანქციების აღსრულების საკითხის შესასწავლად. შეგიძლიათ მოგვაწოდოთ განახლებული ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ხდება საქართველოში რუსეთზე დაწესებულ სანქციებთან დაკავშირებით.
თბილისში კოლეგებთან ერთად ვიყავი ევროკავშირიდან და დიდი ბრიტანეთიდან. წარმოდგენილი ვიყავით როგორც ერთიანი გუნდი. Ფიქრობ გვაქვს ძალიან გამამხნევებელი სიახლე რომ საქართველოს საბაჟო სამსახურები რეალურ ნაბიჯებს გამენ, რათა შეზღუდონ ომთან დაკავშირებული საქონლის რუსეთში გადაზიდვა. Ჩვენ გვინდა დავწმუნდეთ რომ მათ სრული კონტროლი აქვს საქართველოს საზღვარზე გადაადგილებებზე. Იქნება ეს აეროდრომები თუ სახმელეთო საზღვრები, ეს უწყვეტი სამუშაოა, რაშიც დიდძალ დახმარებას ვაწვდით. Ისინი კარგი პარტნიორები არიან გამჭვირვალობის კუთხით. Ახლა კითხვა ისაა, შეგვიძლია თუ არა უკეთესი მონაცემების მიღება მომავალში და შეგვიძლია თუ არა უკეთ დავინახოთ რა ხდება საქართველოსა და რუსეთ შორის ახლახანს განახლებულ ფრენებთან დაკავშირებით. ვაშპოთებს თუ არა ის რომ ფრენების განახლება სანქციებზე თავის არიდების შესაძლებლობას გაზრდის. Არ ვიტყოდი რომ ეს შემაშფოთებელია, მაგრამ ეს უდაოდ შესაძლებელია. Ამიტომ გვინდა დავწმუნდეთ რომ ვიცით, რა ითვირთება ამ თვითმფრინავებში, როცა ისინი უკან რუსეთში ბრუნდებიან. მომავალი წლის არჩევნებამდე რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ საქართველოს მთავრობა კიდევ უფრო აქტიურად იყოს ჩართული თავისი ინსტიტუტების გაძლიერებაში? მოგეხსენება, შეერთებულმა შტატებმა სანქციები დაუწესა მოსამართლეთა ჯგუფს, რომლებიც საქართველოში სასამართლო სისტემის კონტროლით იყვნენ ცნობილი. საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივისკენ პროგრესის მისაღწევად ეს ერთ-ერთი პირველი მოთხოვნაა. ჩვენ ახლა თუთხარით საქართველოს მთავრობას რომ მოსამართლეთა დანიშნვის, დისციპლინისა და მონიტორინგის გაუმჯობესება პროგრესის მისაღწევი მთავარი გზაა. მიმდინარე კვირაში სამოქალაქო საზოგადოების ქართველ აქტივისტთა ჯგუფს შევხვდი. ეს ძალიან აქტიური ჯგუფია მთელ მსოფლიოში. ისინი განასახიერებენ ქართველი ხალხის ერთგულებას ევროპული მომავლის მიმართ. მთავრობის უკან მდგომ ეკონომიკური ინტერესების მქონე ჯგუფს კი უნდა მიეცეს იმის გაცნობიერების საშუალება, რომ ევროპასთან გასაერთიანებლად რეფორმები საჭირო. მომდევნო რამდენიმე თვეში ჩვენ წისვლა უნდა დავინახოთ. ეს შემოდგომა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რადგანაც ევროპული საბჭოს ანგარიში გახდება ცნობილი. საქართველოს სამოქალაქო ავიაციის აგენტომ რუსულ ავიაკომპანია UFT Aero-ს ჩარტერული ფრენის განხორციელების ნებართვა არ მისცა. აღნიშნული ავიაკომპანია სანქცირებულია და ევროკავშირის შავ სიაში იმყოფება. Რაც შეეხება საფეხბურთო კლუბ აქტობეს, სამოქალაქო ავიაციის აგენტოს განმარტებით კლუბის წევრებს საქართველოში ყაზახური ავიაკომპანია ჩამოიყვანს. ჩარტერული ფრენა შესრულდება ხვალ რეისი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დილის 8 საათსა და 45 წუთზე ჩამოფრინდება, აღნიშნულია ოფიციალურ განცხადებაში. ნაციონალურ მოძრაობაში კი დაპირისპირება მწვავდება. ნიკა მელია Facebook გვერდზე ვრცელ პოსტს ამჯერად გია ბარამიძესთან დაკავშირებით აქვეყნებს. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე ბარამიძეს მწვავე დაკრიტიკებს და ბრალს ფაქტების დამახინჯებაში სდებს. მელია თანაპარტიელს პოლიტიკური კორუფციის ჭაობად ქცეულ და პროგრესის მოწინააღმდეგედ მოიხსენიებს. Პარტიის ყოფილი თავმჯდომარე გია ბარამიძეს უპრინციპობაში ცდებს ბრალს. ქრონიკა ბარამიძეს აღნიშნული განცხადების შესაბასებლად დაუკავშირდა, თუმცა მან ტელეკომპანია იმედთან განცხადების გაკეთება არ ისურვა. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე შიდა დაპირისპირებას პოლიტიკურ სპექტრში აფასებენ. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ პარტიულ კლანებს შორის ძალაუფლების გადანაწილება მათი ყოველდღიურობა გახდა. მათივე თქმით, პარტია იშლება და მორიგი დაპირისპირებაც ამის მაგალითია. Თავარი რაც მათ აინტერესებთ, ეს არის დესტაბილიზაცია, რისთვისაც ჭირდებათ ეს ფინანსები, რათა კიდევ მერე დამატებითი რაღაცა გარკვეული პრივილეგიები მიიღონ პოლიტიკურ ველზე. არც ნიკა მელია, არც ვანო მერაბიშვილი, კესერაშვილი, ხაბეიშვილი და მათ გარშემო შეკრებილი პოლიტიკური ძალები გიორგი ვაშაძის ჩათვლით არ ფიქრობენ იმაზე, თუ რა საფრთხის წინაშე დგას ქვეყანა. კონკრეტულ ჯგუფებს შორის მხოლოდ საკუთარი ძალაუფლების ინტერესით და ფინანსური ინტერესის გათვალისწინებით ხდება საქმის გარჩევები და გადანაწილება შიდა პარტიული რესურსის. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს არაფერი არ აქვს საერთო ხალხზე ზრუნვასთან და ხალხის ინტერესებთან და მით უმეტეს ქვეყნის ინტერესებთან. ეს არის შიდა ვიწრო პარტიული დაპირისპირება ფულისთვის, გავლენებისთვის და ძალაუფლებისთვის. მიმდინარეობს ნაციონალური მოძრაობის შიგნით ეს არამატო ფიზიკური დაშლის, არამედ პოლიტიკური და მორალური დაშლის და ხწნის ეს პროცესი, რომელიც თავს ვეღარ მალავს და ნიკა მელია არის თუ სხვები არიან, ამას სხვადასხვა დოზით და სხვადასხვა ფორმით გამოხატავენ. საქალაქო სასამართლო ტერორისტული დანაშაულისთვის დაკავებულთა მიმართ აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე დღეს იმსჯელებს. ბრალს, რომელიც 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს, თავად დაკავებულები უარყოფენ.
Advocatebi ambobeni rom sakmeshi gamodziebis mier sakmaris imtkitsebulebebi ar aris sarmodgenili. Gamodziebas bralis dasadgenat paruli chanadzarebi da elektronuli informatsiis matarebeli moqobilobebits aqs. Esis dziritad imtkitsebulebebia romelta saputzvelzec usaptqobis samsakhurma sakartvelos ori mokhalake terorizmis braldebit daakava. Amastan dagaobulta satskhorobeli sakhlebidan amoghebulia sabrzolo masala asapetkebeli moqobiloba da petkebadi niutierebebi. Uzrabis tsnobit mtkitsebulobis sakhit amoghebulia droshebit romlebzec terroristuli organizatsiis egre tsodebuli islamuri sakhmtsipho simboloebia gamosakhuli. Gavetsani sakmis masalebs daikitkhav braldebuli. Araghierebs bralis 236 mukhli ari mesame natsili. Petkebadi niutierebebis uqanono shenakhva ari. Sabatro ghonizieba ikneba albat. Kulturis saministros iniciativit amier Kavkasiashi pirveli sakheloonebo sakhmtsipo ekspertizis laboratoria gaikhsna. Ghonizieba sesrebodnen kulturis, sportisa da akhlgazrdobis ministri Tia Tsoulukiani da sva mitsveuli stumrebi. Ხელოვნების ნიმუშების კვლევისა და ექსპერტიზის სახელმწიფო ლაბორატორიის პროექტი ირაკლი ფარჯიანის ფონდთან კულტურის სამინისტროს კონსულტაციით და უწყების უშუალო თანამონაწილეობით შემუშავდა. ლაბორატორიის უმთავრესი მიზანი და ფუნქციაა საქართველოსა და ამიერკავკასიის რეგიონში ხელოვნების ნიმუშთა კომპლექსური საექსპერტო კვლევების ჩატარება და ნამუშევრების ავთენტიკურობის დადგენა უახლესი თაობის აპარატურისა და ტექნოლოგიების მეშვეობით. Dres istoriului dreia, cartului muzeumebis, განვითარების procesi, tam eu odirom ჩვენი ქვეყნის tuisacaris, umnișnulovanesi istoriului pacti, Irakli Pardžianis Sahelubis, sa experto laboratorii Skaxna, romelic helovnebis nimușebs gamoikulebs, Shalva Amiranashvilis Sahelubis helovnebis sakhmtsipo muzeumshi, laboratoria romelic ukve khvalidan shezlebs მაგალითისთვის ნებისმიერი კოლექციონერის, გალერისტის ან ეგზოპირის მომართვის საფუძველზე დაადგინოს ამა თუ იმ ნამუშევრის ავთენტობა და თქვას ეკუთვნის ესა თუ ის ნამუშევარი ამა თუ იმ ავტორს. Ჩვენ ამ ლაბორატორიის წყალობით უკვე შევძლებთ ფიროსმანის ხელს ეკუთვნის თუ არა ნამუშევარი, რომელსაც აცხადებენ ხოლმე რომ ფიროსმანია და ითხოვენ მუზეუმისგან მის შესყიდვას და თავიდან ავიცილოთ ყველა იმ ხატორის შემოქმედების გაყალბება, რომელიც არის 3000 ავტორის ნამუშევარი ჩვენს მუზეუმში. ამგვარი ლაბორატორია დღემდე ქვეყანაში არ არსებობდა და უფრო მეტიც ლაბორატორია თავისი შინაარსით, თავისი სპეციფიურობით და ფორმით არის პირველი ასევე ამიერკავკასიაში. Მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ უკვე მეცნიერება დაეხმარება ხელოვნებაცოდნებს, რომ დადგინდეს ამა თუ იმ ავტორის ავთენტურობა. Და შეამცირებს ბაზარზე ფალსიფიცირებულ ნამუშევრებს. Ამ ლაბორატორიის მთავარი მიზანია შეძლო ხელოვნების ნიმუშების შესწავლა სამეცნიერო ტექნიკური თვალსაზრისით. Ეს დავალება შეიძლება ორმაგად მნიშვნელოვანი იყოს. Პირველი, როცა შენაკეთებ კონსერვაციას, რესტავრაციას შესაძლებლობა გეძლევა თვითონ მიიღო გადაწყვეტილებები და მეორე, დაადგინო ხელოვნების ნიმუშის შექმნის დრო და ადგილი. Ეს არის ლაბორატორიის მთავარი მიზნები. Მე ვფიქრობ, ყველა ქვეყანა სურს შეინარჩუნოს და ღირებულება მიანიჭოს თავის კულტურულ მემკვიდრეობას. Amitom mis cultural elita sunt condes aseti laboratoria. Როგორც კარგი იუველი რჩირდება ხელსაწყოები და კარგი ცოდნა იმისთვის რომ განასხვავოს ალმასია და ეს თუ ხელოვნური ქვა, რაღაცა შემოქმედებითი ტყვია, რაღაცა უფასური ქვა, ასევე აქ არის საკვლევ პროცესში მსოფლიო რჩირდება რომ არსებობდეს ისეთი ტექნოლოგიურად წინ წასული იყოს ქვეყანა, რომ ჩვენ შევძლოთ დოკუმენტაციის სახითაც დავამტკიცოთ ეს და ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან დიდი ამბავია. Ucraina și Arabia Coagnis Samhret Nazil și Țin Miț, aventau dat sus ministrii Smoat Gelisana Maliarist Kmit Insula, Melitopolisa, da Berdianski Smimartulevit. Misiunea de cebit, Ucrainul îi zalevia să vezi armate bitute, ven ocupante psahmu sau leci, Bahmut is plangipse. Zimbe brzole bi brzel deba, staro majorske, smahlublat, sadac Ucrainele bi ahlahans daca obul poziție sa magrebem. Paralelurat, rusul îi zalevia Ucrainii scalakeps bombaven. Ocupanta samis ne sumis, Lvovis, Hmelinskis, Kirogradi sada, Jitomiri Solkevi Gahta. Minda madloba gadauhado sahaero tavdatsvis zalebs qoveli chamogdebuli rusuli raketistvis. Dges chven shevzelit 30-e meti raketis chamogdeba. Madloba qvelas vints Ukrainits sasitsavs. Amimartulebit qoveldgjurat mushaobt. Mushaobt imistvis rom chvens gmirebs chveni kveqnis datsvistvis upro meti shesazleblobebi khondet.
Cerdilu Atlanticuri Alianse Shaus Washi Dazuero Askadz Lierebs Machori Sada Zuero Twitprinao Bisada Drone Bisgamu Ganebit. Amishes Arebnata Ukrainis Safchos Rigit Meures Khdomishem de Gamu Kaknebulgans Hadebashi Arnishnuli. Shdoma Ukrainis Presidentis Volodymyr Zelenskis Initiativit Gaimarta Degreso Debuli Martsuleuli Shetakhmebidan Rusetis Gasulis Temas Etsunebota. Joseph Biden Mahagi Sasamartulostuis, Ukraini Somshi, Rusevis Mirchadenili Samhedro, Dana Shaulabis Shesaheb, Informatiz Mitodabis Gangar Gulebagasa, Mishesaheb, New York Times, Sitzers, Scoutable Informatiz, Americuli Spetsam Sahurabis Mir Mobobul Informatia, Ocupanta Mir Samukalko Infrastructuris Dabum Bisada, Ukraineli Baushubis Deportatis de Talebs Moitsaus, Stateb Mam, Kitsebulebis Nazeli, Ukrainis Procuratura Sukagausiera. Washingtonis Siriei Sahaero Sirceși Momhtari incident s-a dasturat tetri sahlis pres mdivnis Karin Jean-Pierre-is ganzhadebet. Bidenis administrația informirebulia imis teobaze rom rusulma muierișe tweet-prinavma Americul upiloto aparat cecli gauhsna. Manamde informația Americis taudasuis uțgăbam gaurțelă da rusul mhares provocațiul kmedebași dastobrali. Ruseți ახალი მეგობარი გამოუჩნდა ფხენიანში ოფიციალური ვიზიტით მყოფმა სერგეი შოიგუმ ჩრდილოეთ კორეას მნიშვნელოვანი პარტნიორი უწოდა. ჩინეთისა და რუსეთის დელეგაციებს ჩრდილოეთ კორეის დედაქალაქი კორონავირუსის პანდემიის შემდეგ პირველად მასპინძლობს ფხენიანში წელს კორეის ომის 60-მეათე წლისთავს აღნიშნავენ. Დასავლეთ აფრიკის ქვეყნის ნიგერიის ჯარისკაცებმა ეროვნული ტელევიზიით სახელმწიფო გადატრიალების შესახებ განცხადება გააკეთეს. მათი თქმით გადაყენებულია პრეზიდენტი მოჰამედ ბაზუმი, გაუქმებულია კონსტიტუცია, შეჩერებულია ყველა სახელმწიფო ინსტიტუტის მუშაობა და ჩაკეტილია ქვეყნის საზღვრები. გაეროს გენერალური მდივანი ბაზუმს უკვე ესაუბრა და სრული მხარდაჭერა შესთავაზა. ნიგერიის პრეზიდენტს მხარდაჭერას დაპირდა შეერთებული შტატებიც. Hunter Bidenი კერძო პირია და სასამართლოსთან დაკავშირებული საქმე მისი პირადი საქმეა, თუმცა პრეზიდენტი და პირველი ლედი მას მხარს უჭერენ. Ასე ეხმაურება თეთრი სახლი ჯოზეფ ბაიდენის ვაჟის სასამართლო პროცესს. დომაზე Hunter Bidenმა განაცხადა, რომ ის უდანაშაულოა. გამოძიება მას გადასახადებისგან თავის არიდებასა და იარაღის უკანონოფლობას ედავება. Da, გამოშვების ბოლოს სპორტის ახალი ამბები ქრონიკაში კონფერენს ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე გამოსვლას დღეს ორი ქართული გუნდი დაიწყებს. ქუთაისის ტორპედო შინ ყაზახეთის აქტობეს უმასპინძლებს, თუმართა გუნდს თამაშამდე სავიზო პრობლემები შეექმნა და ქუთაისში დღეს ჩამოვა. Ტორპედომ პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე სარაევოს ორი მატჩის ჯამში აჯობა, აქტობესთან წარმატების შემთხვევაში კი სტივკინის გაწვრთნილი გუნდი მესამე ეტაპზე სოფიის ცესკასა და რუმინულ სეფსის შორის გამარჯვებულ შეხვდება. Დღესვე პოლონეთში ითამაშებს გორის დილა, რომელიც უკრაინის ვორსკლას შეხვდება. Ამ მატჩების განმეორებითი შეხვედრები კი 3 აგვისტოს გაიმართება. Აქტობეზე ყველანაირი ინფორმაცია გაგვაჩნია მოთამაშეებზე, მწვრთნელებზე და მეტოქის ტაქტიკაზე. Მათ პატივს ვცემთ, მაგრამ ვფიქრობ, მატჩი მხოლოდ ჩვენზე იქნება დამოკიდებული და ისეთ შედეგს მივიღებთ, როგორც ვითამაშებთ. Უკვე მრავალი წელია ტორპედოს ევროტურნირების მეორე ეტაპზე არ უთამაშია. Ეს ჩვენთვის დიდი სტიმულია, ისევე როგორც ჩვენი გულშემატკივრის მიერ ტრიბუნაზე შექმნილი ატმოსფერო და ქალაქი, სადაც ეს გუნდი უყვართ. Აქტობე ძალიან კაი გუნდია, ძლიერი გუნდია. Შევისწავლეთ მათი სუსტი და ძლიერი მხარეები. Ხალხს თხოვრო მოვიდნენ, გვერდში დაგვიდნენ. Ქრონიკა მოკლიანოსით უკვე პირველ საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიზარდით იმედი ნიუსჩიზე.